ეთერში ახალი 3-29-ში მიმდინარე მოვლენები ეგვიპტის ყოფილ პრეზიდენტს ჰოსნი მუბარაკს სასამართლომ სამუდამო პატიმრობა მიუსაჯა. რანაჩენის გამოტანის შემდეგ დარბაზში არეულობა დაიწყო მუბარაკის მმართველობის დროს მოკლულთა ოჯახის წევრები ყოფილი პრეზიდენტის სიკვდილის დასჯას ითხოვენ და მოსამართლის გადაწყვეტილებას აპროტესტებენ. ეგვიპტის ყოფილი პრეზიდენტი საპროტესტო არციების დროს მკვლელობის გამო გაასამართლეს მუბარაკთან ერთად სამუდამო პატიმრობა, შინაგან საქმეთა ყოფილ მინისტრსაც მიესაჯა. ببراءة محمد حسني السيد مبارك حسني مبارك سميسا جس سامو دامو بات امروبا مومتين جابيس دا خوشيز غامو وكانو نوغزي تنخيب زاغيباسان داكاو شيربيت مباركي ودانا شاوو სირიასთან დაკავშირებით რუსეთი და საფრანგეთი პოზიციებს არცვლიან პარიზში ელისეს სასახლეში ფრანსუა ოლანდმა ვლადიმერ პუტინი მიიღო. ლიდერებმა სირიის კრიზისის შესახებ ვისაუბრეს ასადის რეჟიმის წინააღმდეგ გაეროს უშიშრობის საბჭოზე რეზოლუციის მისაღებად საფრანგეთის პრეზიდენტი რუსეთის პრეზიდენტის დარწმუნება შეეცადა. თუმცა ვლადიმერ პუტინი ბაშარ ასადის შეცვლას მხარს მაინც არ უჭერს. ბაშარ ასადის რეჟიმი მიუღებელია ასადმა, არა ტოლერანტული აქტი ჩაიდინა. სირიის კრიზისიდან გამოსავალი ასადის შეცვლა არის. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ კოფი ანანის სამშვიდობო გეგმა წარმატებით დასრულდეს. კონტრპროდუქტიული იქნება თუ ვიტყვით, რომ მისია ჩავარდა. სირიის რეჟიმის წინააღმდეგ მსოფლიო შეერთებული შტატებისგან კონკრეტულ ქმედებას ელოდება. სინგაპურში გამართულ თავდაცვის სამიტზე ამერიკელმა სენატორებმა ჯოზეფ ლიბერმანმა და ჯონ მაკეინმა სირიის კრიზისის შესახებ ვისაუბრეს. გაეროს უშიშრობის საბჭოს ხდომაზე რუსეთისა და ჩინეთის ვეტოს მიუხედავად ვაშინგტონმა ბაშარ ასადის მთავრობის წინააღმდეგ მკაცრი ზომები უნდა მიიღოს, აცხადებს ლიბერმანი. თავდაცვის სამიტზე ჯონ მაკეინმა ჩინეთი გააკრიტიკა სენატორი ოფიციალურ პეკინს სამხედრო ხარჯების გამჭვირვალობისკენ მოუწოდებს. ავტობუსის მძღოლის გმირობა ჩინეთში სამთვალყურო კამერამ დააფიქსირა, რომ სამგზავრო ავტობუსის საქარე მინას უცნობი საგანი მოხდა. 48 წლის მძღოლი ვუბინი გულში დაიჭრა და სამი ნეკნი მოიტეხა. მძიმე ჭრილობის მიუხედავად მძღოლმა ავტობუსი უსაფრთხოდ გააჩერა და მგზავრები ავარიისგან გადაარჩინა. ვუბინი საავადმყოფოში გარდაიცვალა. ძლიერმა წვიმამ შეერთებული შტატების დედაქალაქი დატბორა. ვაშინგტონის ქუჩებში მოძრაობა პარალიზებულია. პენსილვანიის შტატში ქარიშხალმა გადაუარა. დაზიანებულია საცხოვრებელი სახლები და ავტომობილები. მოსახლეობის ნაწილი ელექტროენერგიის გარეშე დარჩა. ძლიერმა ქარმა პიცბურგში მრავალწლიანი ხეები ფესვებიანად მოკლიჯა. დიდი ბრიტანეთი დედოფლის ტახტზე ასვლის მე-60 წლისთავს აღნიშნავს. გაერთიანებულ სამეფოში 4-დღიანი ზეიმია. 86 წლის ელისაბედ მეორის პატივსაცემად საზღვაო საჰაერო აღლუმი. საპატიო ყარაულის ცერემონია და სხვადასხვა სახის ღონისძიებები ტარდება. ბრილიანტის იუბილესთან დაკავშირებით ლონდონის ქუჩებში დიდი ბრიტანეთის დროშებიც გამოფინეს. ეს ყველაზე დიდი ზალპია, რომლითაც ქვეყნის მეთაურს ვესალმებით. ჩვენთვის უდიდესი პატივი და უნიკალური შანსია, რომ მის აღმატებულებას დიდი ბრიტანეთის დედოფალს ბრილიანტის იუბილე მიულოცოთ.